მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და უნდა დავიწყოთ თქვენთან საუბარი აი ბოლო საათის განმავლობაში გავრცელებული ინფორმაციით იმის შესახებ, რომ სააკაშვილი მზადაა შიმშილობას შეწყვიტოს იმ პირობით, თუ კი მას გადაიყვანენ სამოქალაქო ტიპის სამკურნალო დაწესებულებაში. როგორ შეაფასებდით ამ განცხადებას და რა მოლოდინები გაქვთ პირადად თქვენ? მოდით მოლოდინებზე ალბათ გამიჭირდება მსჯელობა. ჩვენ მივესალმებით ყოველთვის ყველა ტიპის შიმშილობის შეწყვეტას, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ადამიანის სიცოცხლის დაცვა, უზრუნველყოფა და ბუნებრივია ნებისმიერი შიმშილობის შეწყვეტა. ამ კუთხით მისასალმებელია და მეტი საშუალება იქნება, რომ ადამიანი გადარჩეს და თავისი მიზნის მიღწევა მან სხვა ალტერნატიული გზებით მოახერხოს და ამ მიმართულებით იბრძოლოს. დიახ, გიორგი, ასევე ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის კადრები, რომელიც გავრცელდა ხო რუსთავის ციხიდან გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას გულისხმობ მე მიხეილ სააკაშვილის. თვითონ ამ კადრების გავრცელების და ინფორმით, რა ფორმითაც ჩვენ ვიხილებთ, როგორ შეაფასებდით, რა შეიძლება ვთქვათ ამ კადრებზე ითქვას თვითონ შინაარსობრივად და ასევე გავრცელების ფაქტზეც? სახელმწიფომ რამდენიმე წუთის წინ გავრცელა განცხადება ნაციონალურ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენთვის სრულიად აუხსნელია ის მიზეზები, რომელიც წარმოადგინა პენიტენციურმა სამსახურმა და ესე ვთქვათ, ამ შესაძლო მიზეზებით მოხდა და ეგიდით იმ კადრების გავრცელება, სადაც საკმაოდ დამამცირებლად არის წარმოდგენილი საქართველოს მესამე პრეზიდენტი, არაკმშოლობა მის ყოფილ თანამდებობას, მის პიროვნებას. ამ კადრებში საკმაოდ დამამცირებელი არაერთი კადრი იყო ისეთი წარმოდგენილი, რომელთა გავრცელებას არანაირი ლეგიტიმური მიზანი არ ჰქონდა. საუბარი იყო რაღაც თითქოს იმისთვის, რომ ეჩუ გამოერიცხათ, რომ თითქოს არ ქონდა ადგილი ძალადობა. საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით თითქოს, რომ არ მოხდა მისი გატარება ისეთ ადგილას, სადაც სხვა პატიმრები იყვნენ. ალბათ ეს კადრები, რომელიც ნახეთ და რომელიც კომპილაცია სხვადასხვა დროს ესე ვთქვათ გადაღებული კადრების, ვერანაირად ვერ გამორიცხავს რაიმე რისკს და ბუნებრივია, თუ კი რაიმე რისკის გამორიცხვა უნდა და ამ მიმართულებით სპეციალურ პენიტენციურ სამსახურს, მას ალტერნატიული გზებითაც ნაკლებ შემცხედავი საშუალებით შეეძლო ეს გაეკეთებინა. არჩეული იქნა ის ფორმა, რომელიც ვერანაირად ვერ გამართლდება როგორც პირად ცხოვრების უფლებას ჩარევის პროპორციულ საშუალებად და რომელსაც უბრალოდ ერთი შედეგი ჰქონდა მხოლოდ მხოლოდ პატიმრის დამცირება და მისი ღირსების შეურაცხყოფა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ასევე ისაუბრა საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორმაც, რომელმაც ამ მიმართულებითაც საკმაოდ კრიტიკული განცხადება გაავრცელა და შეგახსენოთ, რომ ის არის საქართველოში პერსონალური მონაცემების დაცვაზე ზედამხედველი სახელმწიფო აღმასრულებელი ორგანო. გიორგი, ბოლო დღეების განმავლობაში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს სწორედ სააკაშვილის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნით. შეიძლება თუ არა იმაზე საუბარი, რომ დაანონსებული საპროტესტო აქციების წინ მესამე პრეზიდენტი ერთ შემთხვევაში მაგალითად გადაიყვანეს გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში, თან ისე რომ დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში ამის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდებოდა, მეორე შემთხვევაში კი კადრების გამოქვეყნება ახლდა საპროტესტო აქციას წინ. შესაძლოა თუ არა ერთგვარ კავშირზე, კანონზომიერებაზე ვიმსჯელოთ და რატომ იქცევა ხელისუფლება ამგვარად? მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მიხეილ სააკაშვილის საქმის პოლიტიკისგან დისტანცირება ძალიან რთულია, ჩვენი ვიწრო მანდატი გვაქვს ამ საქმეში, რაც გულისხმობს ასე ვთქვათ ადამიანის უფლების სფეროს შეფასებას. ნება და მიბოძეთ, რომ ამ მიმართულებით ეს შეფასების სიღრმეებში არ შევიდეთ, რომ მხოლოდ იმ ნაწილს შევაფასებთ და იმ ნაწილზე გვექნება კომენტირება, სადაც ხედავთ, რომ ადამიანის უფლების აქვს დარღვევა კადრების გავრცელების კუთხით. დაუშვათ ჩვენ ყველა ამ დეტალს დეტალურად ვსწავლობთ, თუ აკვირდებით საჭიროების შემთხვევაში გამოვითხოვთ დამატებით ინფორმაციებსაც. თუ ბუნებრივია პოლიტიკური მოტივი გამოიკვეთება რამე უფლების შეზღუდვისას, ამის შესახებ ვისაუბრებ, მაგრამ ამ ეტაპისთვის ამ ტიპის შეფასება ჯერ რა თქმა უნდა ბუნებრივია არ გვაქვს. ეს შეიძლება სხვადასხვა მიმართულებით განვითარდეს ამ მიმართულებით მსჯელობა, მაგრამ ჩვენ ამ ეტაპზე მხოლოდ მხოლოდ ადამიანის უფლების ჭრილში უყურებთ ამ საკითხს და მხოლოდ მხოლოდ იმ საკითხებს ვაფასებთ, სადაც ხედავთ, რომ კაფიო დარღვევა არის ან პირიქით არ არის დარღვევა. დიახ, გიორგი, ასევე დიახ, ჩვენ როცა საუბრობთ ადამიანის უფლებებზე, სტრასბურგის სასამართლომ სააკაშვილის საქმეზე დროებითი ღონისძიების შესახებ გადაწყვეტილებაც გამოაგზავნა. თქვა ამ გადაწყვეტილებას სხვადასხვა ინტერპრეტირება ჰქონდა,
სხვადასხვა ტელევიზიაში, სხვადასხვა მოსაზრებებით ვიხილეთ ჩვენ ასევე სოციალურ ქსელში, სახალხო დამცველი სწორედ ადამიანის უფლების ჭრილში ამ გავრცელებულ ვთქვათ გადაწყვეტილებას როგორ აფასებს, რა ვიხილეთ რეალურად ამ გადაწყვეტილებაში, აი ძალიან მოკლედ თქვენი პოზიციის შესახებ რა გვითხრათ. დღეს არერთ შეფასება გავრცელდა, ძალიან კარგი შეფასება ქონდა ალბათონ თამთა მიქელაძეს, ასევე გავრცელდა უფლებების საქართველოს ძალიან კარგი და კომპეტენტური შეფასება, ასევე გავრცელდა შეფასება, რომელიც გავრცელა ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ყოფილ მოსამართლემ ალბათონ ნონო წოწორიამ. ყველა ამ შემთხვევებში ხაზი გაესვა იმას, რომ რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, აკრო თითქოს საქმე არ იქნა მიღებული ან დროებით ხონზება არ იქნა გამოყენებული, ესეთი მშელობა არ არის. სასამართლომ ერთი მხრივ მკაცრად მოუწოდა მიხელ სააკაშვილს, რომ მან შეეწყვიტა შიმშილობა, მეორე მხრივ სახელმწიფოს დაავალა, რომ ჯეროვანი სათანადო მკურნალობა და უფლებრივი უზრუნველყოფა განეხორციელებინა მის საქმეში, მათ შორის უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ეს არის ის ჩანაწერი, რომელიც გამოქვეყნებულ ტექსტში არის, იუსტიციის მინისტრმა გამოაქვეყნა თვითონ ეს ტექსტი და გავრცელდა მედიაშიც, და ამ ჩანაწერში ესეთი ორფრივი, ესე ვთქვათ, ერთ შემთხვევაში განცხადებლის მიმართ მოწოდება არის, სახელმწიფოს მხრიდან და მიმართ კი ვალდებულება არის ხაზგასმული 24 ნოემბრამდე, რაც არის დაახლოებით ორკვირიანი პერიოდი გუშინდელი გადაწყვეტილებიდან. მხარეებმა უნდა წარადგინონ დამატებითი მოსაზრებები და დამატებითი მოსაზრებების წარდგენის შემდგომ თუ სასამართლო გადაწყვეტს, რომ ასე ვთქვათ, გარკვეული კონკრეტული ღონისძიება უნდა იქნას გადადგმული, ასე ვთქვათ, ის დამატებით გამოიყენებს შემდგომ ამ ღონისძიებებს 24 ნოემბერს მასალების წარდგენის შემდგომ. გიორგი, შიმშილობის თემას თუ გავაგრძელებთ კონკრეტულად, უკვე ერთ კვირაზე მეტია ასევე შიმშილობს ელენე ხოშტარია, 42 დღეა რაც შიმშილობს მიხეილ სააკაშვილი. ამ დღეების განმავლობაში ჩვენ გვესმის ცინიკური დამოკიდებულება კონკრეტულად შიმშილობის აქტთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ეს არის პროტესტის უკიდურესი და უმწვავესი ფორმა. კონკრეტულად საინტერესოა სახალხო დამცველის აპარატს რა სახის კომუნიკაცია ჰქონდა ელენე ხოშტარიასთან ბოლო დღეების განმავლობაში და ზოგადად მსგავსი ცინიკური დამოკიდებულება რა მდგომარეობაში აყენებს მოშიმშილეს? ჩვენ ალბათონ ელენას ორჯერ შევხვდით, იქიდან გამომდინარე, რომ მისი შიმშილობის საკითხი ეხება მიხელ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანას და ჩვენ ამ საკითხს სწავლობთ. ბუნებრივია, ამ კუთხით მას ჰქონდა ინტერესი და სურვილი, შევხვდით, დავალაპარაკეთ, მივაწოდეთ დამატებით ინფორმაცია ჩვენ ხელთ არსებული, რომელიც გაზიარება ჩაგვეძლო და მოისმინეთ მის ჯანმრთელობის შესახებ მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავს გაუფრთხილდეს, იყოს ჯანმრთელად და არ გაუარესდეს, რაც თავარია ჯანმრთელობა, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან გარკვეულ გადასხმებზე, რომელიც მის სიცოცხლესთვის აუცილებელი იყო, ესე ვთქვათ, გუშინ ასეთი გადასხმა მიიღო, და ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ველოდებით იმას, რომ მის ჯანმრთელობას საფრთხე არ შეექმნება. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული ქილიკი დააგდებული დამოკიდებულება იყო შიმშილობის ფაქტების მიმართ, ჩვენ ამ საკითხზე პატიმრის მიმართ ჰქონდა განცხადება გაკეთებული, როცა სახელმწიფოს მმართველობის ქვეშ, სახელმწიფოს იურისდიქციის და ეფექტური კონტროლის ქვეშ არის კონკრეტული პატიმარი, და ეს პატიმარი შიმშილობს, მასთან მიმართებით სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ეფექტური ჯანდაცვის უფლების რეალიზება. სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს, რომ მას აქვს სათანადო შესაძლებლობა მიიღოს შესაბამისი სამედიცინო მკურნალობა. ანუ სხვა სიტყვებით, ის პასუხისმგებელია პატიმრის ჯანმრთელობაზე. როდესაც სახელმწიფო თავისი განცხადებებით პატიმარს უფრო და უფრო უბიძგებს იმაზე, რომ ის უფრო მკაცრი შიმშილობის ფორმაზე გადავიდეს და უფრო მეტად დაიზიანოს მისი ჯანმრთელობა, ეს ნებრივია ეს შეიძლება შეფასდეს, როგორც სახელმწიფოს მიერ მისი ვალდებულების შეუსრულებლობა ჯეროვნად მართოს, ასე ვთქვათ, შიმშილობის პროცესში პირის ჯანმრთელობაზე ზედამხედველობა.
ახლა გიორგი ბოლო პერიოდში ჩვენ რასაც ვაკურდები ძალიან ხშირია ხელისუფლების მხრიდან სახალხო დამცველის ინსტიტუტზე შეტევის მცდელობა მე გულისხმობ თქვათ კომენტარებს ერთგვარ გალაშქრებებს ბოლო თქვათ მე რაც მახსენდება ირაკლი ყობახიძის განცხადება იყო თითქოს და თქვათ სახალხო დამცველს და ზოგად აპარატს ჩვენ რა თქმა უნდა თქო ნაციონალური მოძრაობის გაგზელებათაც კი მიიჩნევდა და იყო რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან აფილირების საკითხებზეც საუბრობდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები საინტერესოა თქვათ ასეთი ტიპის შეტევებზე და ესეთი ტიპის დამოკიდებულებაზე თქვენ რა პოზიცია გაქვთ და ასევე როგორ აისახება სწორედ ხელისუფლების მსგავსი დამოკიდებულება დამოუკიდებელ ინსტიტუციაზე რას ნაწილში ვთქვათ ეს შეუქმნის საფრთხეს იმ პროცესასაც დემოკრატიზაცია ქვია ჩვენი სახელმწიფოს მადლობა ამ კითხვისთვის. დასაწყისშივე მინდა თქვა რომ ბუნებრივია ესეთი განცხადებები არც მათ ეხმარება მათ პოლიტიკურ საქმიანობაში და ბუნებრივია არც ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაში ესე თქვა წინ გადადგმული ნაბიჯია. საქართველოს ახალდამცველის აპარატს ჩემთან გასახარად ძალიან ბევრი სანდო და დამოუკიდებელი საერთაშორისო შეფასება აქვს, სადაც ის ძალიან კარგ შეფასებას იმსახურებს როგორც საერთაშორისო პარტნიორებისგან, ისევე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. არაერთი განცხადება კეთდება აღნიშნულთან დაკავშირებით, რამდენიმე დღეს წინ სახელმწიფო დეპარტამენტმა განცხადება გააკეთა, სადაც პირდაპირ მიუთითა ჩვენ განცხადებაზე, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ უნებრივია ჩვენ სანდო საერთაშორისო პარტნიორი ვართ და ამას ადასტურებს, რომ ჩვენი მიდგომა ყოველთვის შესაბამის სამართლებრივ სტანდარტებს და მეთოდოლოგიას ეფუძნება. შეიძლება იმ განცხადებებს, რომლებიც კეთდება ჩვენ შესაძლო პოლიტიკურ აფილაციასთან დაკავშირებით, აი ვინმე რო წერდეს რაიმე სისულელეზე წიგს, აი წიგს როარქვა სისულელე, ბუნებრივია ყველა ამ განცხადებას რა თქმა უნდა იქ შევიტანდი, როდესაც საქართველოს ახალდამცველის არჩევა ხდებოდა. საქართველოს პარლამენტში არაერთხელ გაესვა ხაზი თავის დროზე მის მიუკერძოებლობას, ობიექტურობას, პროფესიონალიზმს და ამ კუთხით ესე ვთქვათ მოხდა მისი შერჩევა. ალბათ 2017 წელს, როდესაც ახალდამცველის არჩევა მოხდა, არც მაშინ იყო ძალიან ლოიალური ნაციონალური მოძრაობის მიმართ ირაკლი ყობახიძე, ისევე როგორც სხვა პარტიის, სხვა მისი პარტიის წარმომადგენლები და არ ამგონია მაშინ ქონოდა მას რაიმე სურვილი პირობითად ნაციონალური მოძრაობის თუ ნებისმიერი სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის არჩევა მოეხდინა. მამშენივრა და კარგად იცის ის რომ საქართველოს ახალდამცველი როგორც პიროვნულად ასევე თავის საქმიანობის კუთხით მხოლოდ მხოლოდ კანონით და სამართლით ხელმძღვანელობს ბევრი რამე შეიძლება დააბრალო ირაკლი ყობახიძეს მაგრამ იურისპუდენციაში ის ნამდვილად არ არის სუსტი და მშვენივრად იცის რომ ჩვენი განცხადებები ყოველთვის მეთოდოლოგიით გამართულია უბრალოდ მას გარკვეულწილად პოლიტიკურად ჭირდება რომ ესე ვთქვათ გარკვეული იარლიხი მოგვაყენოს როდესაც მას კონკრეტული არგუმენტი არ აქვს ჩვენ სასარგებლოდ ჩვენ საწინააღმდეგოდ და სწორედ ამ მიმართულებით კეთდება ეს ჩვენ ეს ვერ გვაზარალებს ყოველთვის ჩვენ ვართ ჩვენ საქმიანობაში დარწმუნებულები ჩვენ არასდროს არ ვართ იმისკენ მიმართული რა სურს უმრავლესობას და რა არის ესე ვთქვათ ამოსავალი წერტილი და პოპულარული იმ მომენტისთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ადამიანის უფლებები დავიცვათ, არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის ამასთან დაკავშირებით წინააღმდეგი. ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კი ადამიანს თვლით რომ ერყვება ადამიანის უფლება, როგორც არ უნდა არ უყარდეს ეს ვიღაცას, ან როგორც არ უნდა უყარდეს ვიღაცას, ეს ფაქტი ამ და ფაქტორი ჩვენზე ვერ მოახდენს გავლენას. სწორედ ეს ქმნის ალბათ ის, რომ ჩვენ ორგანიზაციას, ჩვენ კონსტიტუციურ ორგანოს აქ ფართო საერთაშორისო აღიარება, საუკეთესო შეფასება, სტატუსი და ამ კუთხით ჩვენ ბუნებრივია ჩვენ საქმიანობას გავაგრძელებთ. და არაერთხელ დაგვიმტკიცებია ჩვენი პრინციპულობა, ალბათ ძალიან თავისქება გამომივე, დამატებით სხვა რამ რო გავაგრძელო, მაგრამ არასდროს არცეთი პოლიტიკოსის განცხადების მიხედვით არც იგი არცაკი დაკეთებული ხარ. დიახ, ხო, კელი დეგრანის განცხადებაც გვახსოვს, ხო, სწორედ ახალდამცველის აპარატთან დაკავშირებით, რომ თქვათ თქვენი საქმიანობა არის ესე ვთქვათ ჩვენი დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო მოვლენა ამ ვითარებაში რა პოლიტიკური ვითარებაც გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ჩართვისთვის მაყურებელს. შევახსენებთ ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ბურჯანაძე სახალხო დამცველის მოადგილე ვემშვიდობებით მას.